მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია არაფერი დამიდია, ჩაფლული ვარ იმაში, რომ ვაკეთებ კურსს იმაზე თუ როგორ უნდა მოგაწოდოთ დაწვრილების სტრუქტურულად გასაგებად ინფორმაცია, რომელიც ყველასთვის გასაგები და საჭირო იქნება. ვფიქრობ, დავყვავ სამ ნაწილად მოდულად. პირველ მოდულში იქნება თემა, რომელიც პირადად თქვენ თავზე მოგიწევთ მუშაობა, სადაც იქნება თეორიაც და პრაქტიკებიც საკუთარი ცნობიერების და გაფართოების ხედვაზე. მეორე მოდულში იქნება ჯიშზე და წასულებზე, წინაპრებზე თემა, რომელზეც ასევე თქვენ თვითონ მოგიწევთ მუშაობა. თუ როგორ უნდა დაასრულოთ განმეორებითი სცენარები და წახვიდეთ თქვენს საკუთარ გზაზე. მესამე მოდულში მინდა ციფრული ენერგეტიკა ჩავრთო და ალბათ კვების თემასაც მივუვიხილავ, სადაც იქნება განხილული თუ ესა თუ ის საკვები როგორ მოქმედებს არა მარტო სხეულზე, არამედ ცნობიერზეც. ჩემი შვილის ოთახში ვარ შემოპარული, სანამ სახლში არ არის დრო ვიხილდე. ადამიანს აქვს მოცემული უფლება მართოს თავისი ცხოვრება. და უმრავლესობას არ უნდა თავისი ცხოვრების მართვა, მათ უნდათ მართონ სხვა ადამიანები. თქვენც თუ ჩემნაირი ადამიანი ხართ, რომელსაც უნდა თავისი ცხოვრების მართვა და თავისი თავის, ის ადამიანი ხართ, რომელიც არ მიეკუთვნება არც ერთ რელიგიას, თუმცა ღრმად მორწმუნეა და სწამს ამ სამყაროსი და შემქმნელის, მაშინ ვიაროთ ერთად. ვიაროთ იქითკენ. იმ გზისკენ, რომელსაც არა აქვს დასასრული და საზღვარი. არა აქვს საბოლოო წერტილი. არამედ წყაროს გაფართოება, გამდიდრება გრძნობებით და ემოციებით. ამასთან ერთად მოდის სიმსუბუქე, არსის გაგება და სიხარული ყოველი მომდევნო დღისთვის. მოკლედ ეს სამი მოდული იქნება, კი განსხვავებულია თითქოს ერთმანეთისგან თავისი მოცემულობით, ინფორმაციითა, თუმცა ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. რომელიც მოგცემთ გაცნობიერებას საკუთარი თავის, იმისა, თუ სად ხართ, რომელ წერტილში იმყოფებით, მოგცემთ საშუალებას დახუროთ კარმა და სხვა საჭირო საკუთარი გზით დაიწყოთ სიარული. და იმის შეგნებას მოგცემთ, თუ რომელი მთავარი ენერგია არის თქვენში ჩატვირთული. რის მიხედვითაც შეძლებთ თქვენი დანიშნულების, ანუ აქ მოსვლის დანიშნულების გაგებას, რაც დაგჭირდებათ შემდეგი ნაბიჯებისთვის. დაახლოებით ერთი თვე დამჭირდება ალბათ ამისთვის და მერე დაგებრუნდებით უკვე მზა-მასალით. დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს. მიყვარხართ დროებით.